ქართულ ოცნებას ხანდახან სწორი ინიციატივებიც აქვს, რაც შეეხება ცხოველების დაცვის შესახებ კანონმდებლობას ნამდვილად საჭიროა ჩვენი საზოგადოებისთვის და ხალხისთვის, მაგრამ აი არ ვიცი რამდენად საჭიროა, რომ დავიცვათ ჩვენი თანამოქალაქეები იმისგან, რომ კაცი ქალი არ ეგონო და ქალი კაცი. რაღაცა მგონია, რომ აი ეს პრობლემა მოგონილია ქართული ოცნების მიერ იმისთვის, რომ ჩვენ არ ვისაუბროთ იმ კონკრეტულ პრობლემებზე, რომლებიც აწუხებს საქართველოს მოქალაქეებს. მათ შორის ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა ეს არის ის, რომ საქართველო სამწუხაროდ არის დღეს უკიდურესად ჩამორჩენილი ჩვენს პარტნიორ სახელმწიფოებს, როგორიც არის უკრაინა და მოლდოვა, ევროპულ დღესასწრებში. ეს ქვეყნები წინ მიიწევენ ევროკავშირთან გაწევრიანებაზე მოლაპარაკებებს, აწარმოებენ და საქართველო სამწუხაროდ დღესაც არის იმ ვითარებაში, როდესაც პირობებით მიიღო კანდიდატის სტატუსი, ოღონდ ეს პირობები იმის ნაცვლად, რომ დაჩქარებული წესით სრულდებოდეს ქართული ოცნების მიერ, მორიგჯერზე არის დაწყებული საბოტაჟის პროცესი ევროკავშირის მოთხოვნების შესრულების. ამ კონტექსტში მე მინდა, რომ ივესალმო საქართველოს პრეზიდენტის გადაწყვეტილებას, რომ გამოიყენოს საკუთარი კონსტიტუციური უფლებამოსილება ვეტოს სახით და ვეტო დაადოს იმ ცვლილებებს, რომლითაც თქვენ ფაქტიურად ცდილობთ, რომ წახვიდეთ ევროკავშირის მოთხოვნების წინააღმდეგ და განამტკიცოთ კონტროლი საარჩევნო ადმინისტრაციაზე, მაშინ, როდესაც ევროკავშირის მოთხოვნა არის სწორედ ვენეციის კომისიის ყველა რეკომენდაციის გათვალისწინება და თქვენ ფაქტიურად ნდობას ამცირებთ საარჩევნო ადმინისტრაციის მიმართ იმის ნაცვლად, რომ ეს ნდობა გაიზარდოს. მეორე მოთხოვნა, რომელიც თქვენ არ შეასრულეთ და რომელიც შესრულებულად არ ითვლება და ვერ ჩაითვლება თქვენი ხელისუფლების პირობებში, ეს არის კორუფციასთან ბრძოლა. და ამ თვალსაზრისით მინდა, რომ ეს ორი პრობლემა ერთმანეთს დავაკავშირო, იმიტომ რომ ძალიან დამაბნეველი იყო საზოგადოებისთვის, როდესაც CSKO-ს თავმჯდომარემ დაიწყო საუბარი იმაზე, რომ თითქოს არსებობს რაღაცა გეგმა ლამის მისი ფიზიკური ლიკვიდაციის იმისთვის, რომ მაგალითად ლელოს წარმომადგენელმა მოადგილემ მისმა დაიკავოს მისი ადგილი და ჩაატაროს არჩევნები. და ჩემთვის ძალიან უცნაური იყო ესეთი არაადეკვატური განცხადებები CSKO-ს თავმჯდომარისგან. მაგრამ რამდენიმე დღის წინ ტევე პირველის სიუჟეტით ჩვენ მოვისმინეთ, რატომ არის მზად ეს ადამიანი სინდისე ნამუსზე აიღოს ხელი, გააკეთოს არაადეკვატური განცხადებები, იმიტომ რომ აღმოჩნდა, რომ თურმე მისი ფინანსური კეთილდღეობა პირდაპირ უკავშირდება ქართული ოცნების მართველობის შენარჩუნებას. ეხლა აქ მე მაქვს თქვენთან ერთი შეკითხვა, თუ შეიძლება რომ დამიმატოთ, რომ დავასრულო ჩემი სიტყვა. მე რამდენიმე დღის წინ ჩავაბარე ანტიკორუფციულ ბიუროს, ესე იგი გასული 2 წლის მანძილზე რამდენჯერაც კი განვახორციელეს საბანკო შესაბამისი ოპერაცია, ამონაწერი 2 წლის საბანკო ყველა მოძრაობის. და არ მაქვს პრობლემა, რამდენჯერაც მომთხოვს ანტიკორუფციული ბიურო, იმდენჯერ წარუდგენ დოკუმენტაციას, მაგრამ მაინტერესებს, შეკითხვა მაინც არ უჩნდება არავის CSKO-ს თავმჯდომარის მიერ შეძენილი უზარმაზარი ქონების წარმომავლობასთან დაკავშირებით და ნორმალური არის თუ არა, რომ ქვეყანაში, რომელიც აცხადებს, რომ ევროკავშირში უნდა გაწევრიანება, ანტიკორუფციული ბიურო არის დაკავებული ოპოზიციის საქმეების შესწავლით და ოპოზიციის დეკლარაციების შესწავლით, მაგრამ საერთოდ არავის არ ახსენდება, რომ CSKO-ს თავმჯდომარე ხილებული იქნა სავარაუდოდ საჯარო სივრცეში გავრცელებული ინფორმაციით, სავარაუდო კორუფციაში. აი მაინტერესებს უმრავლესობის წევრები რას ფიქრობენ ამაზე. კაპიტალის დაგროვება ნორმალური მდგომარეობა არის CSKO-ს თავმჯდომარისთვის, თქვენი აზრით, და ამისთვის იღებთ ამ კანონმდებლობას, რომ განამტკიცოთ კიდევ უფრო მისი პოზიციები, რომ კარგად